Politicurile spectrii s-au cartografiat și gaparțoave biserica să mezoblo să aștepte și eurocomisarul Oliver Varhees vizită a pasăpse opoziției naționale ați cadă epsrom tormet punctiani gigmișe să scrule blat orivem care unda ciartos tumtau promete pasăpuzgă bloba procesi ekisreba cheli suplebas cartulii ați nebise oponente bimici nevenrom magali rangi stumrism tavari xaunelis ore desigot martueli gundi șepasebit ki Varhees vizită ma da ganțcade bebma ki devertchel da adastura rom cheli suplebas zorad mukmedeps da să cartulos aș șansi gătese eurocomisarist eurobis candidat în Vizita spargleșe Eurocomisar Mășehoe Drebi, Kwekni Spirul, Pireptanda, Kanum de Bleptanga Marta, Saubris Zirita, Di Temebi Eurointegrații, Procesida, Kwekni Sa, Shedegebi, Asevișem, Domina Bijebi. Să dăm ianuarie, Eurocomisaria. Ungreli turisti, huarari, arată ungreli mțemsi, ceamosul, sacartoși, chiarzo vizitit. Să dăm Eurocomisaria. Vă mai interesează, să dăm ianuarie, Ubneba, Romtkveni. Sanu cuari eronului, da sa hanci povebrevi, odsneba, da mizani, racaj, rungahte, da europoli, odjahi, seuri, amași, da gehmare, bitot, cuentul, concretul, na bicios gadgat, amizgam rolandzgau, da tathau, ridgan schau de bi, magalitat, irakli, kobahi, dizgan, romelic, se da undobla, tathau, scolme, europarlament. Batan Mavarhei, natflat, tauzi, gușindelis, șahvedra, sa parlamento, politicul zaleptan, da itzgoi, misa, nișnitrom, eurocaușirs. Ძალიან დიდი სურვილი აქვს და აქვს მზაობა, ისტორიული მზაობა იმისა, რომ კარი გაუხსნას საქართველოს. Ერთადერთ, მაგრამ მან თქვა, თქვენ ხართ ის, ვინც რეფორმები უნდა გაატაროს, ჩვენ თქვენს მაგივრად ამას ვერ გავაკეთებთ. Თუმცა ჩვენ თქვენს გვერდით ვართ, რომ ამ პროცესში დაგეხმაროთ. Ოლივერ ვარჰეისი იყო ჩამოსული აქ, როგორც ევროკომისარი და მისი მთავარი გზავნილი იყო, რომ ის იქნება მთავარი ლობისტი საქართველოს ევროპულ გზაზე და მხარს დაუჭერს სტატუსის მინიჭებას. Ჩემთვის ეს არის უმნიშვნელოვანესი და ყველაზე მთავარი გზავნილი ქვეყნის ინტერესებიდან გამომდინარე. Ჩვენ შეიძლება და ჩვენ და კონკრეტულ პოლიტიკოსებს შეიძლება მასთან ჰქონდეს კონკრეტული პრეტენზიები, მაგრამ მე მას შევხვდი როგორც ევროკომისარს, რომელიც ღიად აცხადებს ქვეყნის მხარდაჭერას ევროპულ გზაზე. 12 პუნქტიანი გეგმის შესრულება მოხდეს ერთობლივად ჩართულობით ოპოზიციის და უმრავლესობის მხრიდან. მნიშვნელოვანი არის და გასაგებიც არის და ამ პროცესში თავისთავად პასუხისგებლობა ეკისრება ხელისუფლებას, უმრავლესობის წარმომადგენლებს, იმიტომ რომ მათავთ ყველა ბერკეტი წარმართონ პროცესი კონსულტაციების და კონსენსუსის ზით. Როდესაც ხელისუფალი ხარ, შენი სიტყვა არის გადამწყვეტი, შენი პოზიცია არის გადამწყვეტი, ამიტომ მათ ეკისებათ ეს პასუხისგებლობა და ჩვენ მზად ვართ ამ კონსულტაციებში და კონსენსუსში მონაწილეობა მიიღოთ. Შიდა პოლარიზაცია უკვე გასაგები ხდება მათ შორის ევროკომისიისთვისაც, რომ შიდა პოლარიზაცია გამოიყენება არა ამ 12 რეკომენდაციის შესასრულებლად, არამედ გამოიყენება სწორედ იმისათვის, რომ ხელი შეეშალოს ამ 12 რეკომენდაციის შესრულებას. Მან ამიტომ მოუწოდა და განსაკუთრებული აქცენტი იყო გაკეთებული, რა თქმა უნდა, ოპოზიციის მხრიდანაც, რომ საერთო ეროვნული კონსენსუსის მიღწევა შეძლო.